ჭიათურაში მუნიციპალიტეტის დღისადმი მიძღვნილი კვირეული დასრულებულია. Რამდენიმე დღის განმავლობაში დატვირთული პროგრამის ფარგლებში აქ არაერთი ღონისძიება მოეწყო. სახალხო დღესასწაულის ფინალური დღე კი განსაკუთრებით მრავალფეროვანი იყო. Ადგილობრივმა და მოწვეულმა შემსრულებლებმა კონცერტი გამართეს, მოეწყო ფოტო გამოფენაც. Პარალელურად კი ნორჩ მოჭადრაკეებს შორის შეჯიბრი მიმდინარეობდა. დღესასწაულში ქალაქთან ერთად მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციული ერთეულებიც ჩაერთნენ. Პრობლემაც საკუთარი სამზარეულო წარმოადგენს და სტუმრებს საშემოდგომო ნობათით გაუმასპინძლდნენ. მეულოცავ ჩემს ჭიათურას, ჩემ თანაქალაქელებს, ჩვენი ქალაქის ეუბილეს. ეს ტრადიცია უკვე წლების განმავლობაში გრძელდება, ყოველწლიურად უფრო უკეთესი და უკეთესი ხდება, მიუხედავად იმისა, რომ ამირი ძალიან ცუდი დაგვემთხვა, მაინც სიხარულა ხალისია ჩვენ საზოგადოებაში და მინდა უსურო წარმატება, მინდა უსურო რა თქმა უნდა ერთად ყოფნა და ერთად ყოფნით დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ქალაქის ყველანაირი დღე და მომავალი უკეთესობისკენ შეიცვლება. დღეს კიდევ ერთი ლამაზი დღესასწაული აღინიშნება იმერეთის რეგიონში, ჭიათურის ქალაქობა აღინიშნება. თითქმის ყოველ წელს არის ეს ქალაქობა და ჭიათურის ქალაქობა იმერეთის რეგიონში და არასოდეს არ მოჩვენა. მემდე ჭიათურას მიულოცოთ დღევანდელი დღე, მინდა ხვავი ბარაკა შემოდგომის ბოლო მიწურულია, უკვე ბოლო დღეებია და ხვავი და ბარაკა უსურვო ყველა ოჯახს. განსაკუთრებით დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო. ღონისძიების მიმდინარეობისას დასახელდა იმ ადამიანთა ვინაობა, რომელთაც ჭიათურის საპატიო მოქალაქეობა მიანიჭათ. ეს ტიტული ჭიათურის აკაკი წერეთლის სახელმწიფო დრამატული თეატრის მსახიობებმა იზა ჯიშკარიანმა და როდენ ჩაჩანიძემ, ცნობილმა ქირურგმა პროფესორმა მერაბ კაპანაძემ და საბჭოთა კავშირისა და ევროპის მრავალგზის ჩემპიონმა ჭიდაობაში რაიდი აბრამიშვილმა მიიღეს. მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ სტუმარს, რომელიც ჩამობრძანდა დღეს და დაგვაფასა, ყველა გულ შემატკივარს ჭიათურელი მოსახლეობის და მინდა მიულოცო საპატიო ჭიათურულობა ნამდვილად ღირსეულ ადამიანებს და კიდევ ერთხელ თქვა, დავალ ჭიათურობას დაგვასროს უფალ. ძალიან ვღელავ დღეს, იმიტომ რომ ეს ჩემთვის ძალიან დიდი ჯილდოა, ძალიან დიდი სიყვარულის გამოხატულებაა ჩემი ქალაქის თითოეული მოქალაქის, თითოეული ჭიათურელისგან, ჩემი ქალაქის აი ხელმძღვანელობისგან და ძალიან დიდი მადლობა მინდა მათ უთხრა ქალაქის გამგეობას, ქალაქის აკრებულოს. ჭიათურის დღის აღნიშვნა მრავალწლიანი ტრადიციაა, რომლის გაგრძელება სამომავლოდაც იგეგმება.